America este o burșă de bine săcartul spina surat își aude aghmare ba amgerat dat se tânxis gama copa programis atasle ulis gama tuva săcartul și meure etabis parglebșie da gagmili tânxis gama copa gushi atasle ulis gama tuva corporatiis bordis xudam zegadet da spina surat aghmare ba suri cu gana săcartul da gana miinele gama copili tânxis odone ba mobiune bide azust de ba nazarii se avara odot batumși axali tehnologiuri universitatis mșeine blubaze ramdeni me infrastructurului proiectis gama curțele ba smochmar de ba batumși axali tehnologiuri universitatis mșeine blubaze srule bishem de da gagmili amisi America este o burșă de რომელი მე უნივერსიტეტის მართველობაში გადაცემა. შესაბამისად ეს უნივერსიტეტი ამერიკის სახელმწიფო დიპლომს გასცემს. თანხა ამერიკის შეერთებული შტატების საჩუქარია და ქვეყანა მისი დაბრუნების ვალდებულება არ ექნება. რამდენიმე წლის წინ პროგრამის 1000 ლარის გამოწევა საქართველოში ფარგლებში საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებისგან 400 მილიონ დოლარამდე მიიღო. თანხა მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებსა და აგროსექტორის განვითარებაზე გაიხარჯა. Ჯერჯერობით ზუსტად არ შეგვიძლია იმ საუბარი იმ პროექტებზე, რის დასაფინანსებულად ეს თანხა წავა. Მაგრამ სავარაუდოდ ერთ-ერთი ასეთი პროექტი იქნება ბათუმში ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობა, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტი სულ რამოდენიმე დღის წინ საუბრობდა და ეს იქნება რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მოწინავე უნივერსიტეტი, ლიდერი უნივერსიტეტი აი ამ სფეროში.